2.22. პირველი. ერთ წევრი გვაქვს გაყოფილი ერთ წევრზე. მოდი გაყოფა წილადის სახით ჩავწეროთ და შეკვეცა უფრო გაგვიმარტივდება. ანუ 8b გაყოფას შევცვლით წილადის ხაზით შეფარდებული, ანუ 4b-სთან. 8 და 4 შეიკვეცება, დაგვრჩება 2, b b-ს შეკვეცავს და დაგვრჩება მარტო 2a. გადავიდეთ მეორეზე. 15 მ-ი გაყოფილი -5 n-ზე. აქაც ორ წერტილით გაყოფას შევცვლით წილადის ხაზით. 15 მ-ი შეფარდებული -5 m-თან. 15 რო -5-ზე გავყოთ არის -3, n-ი n-ს შეკვეცავს და დაგვრჩება m მარტო. ანუ -3 m. გადავიდეთ მესამეზეც. -6y გაყოფილი -4x-ზე. აქაც გაყოფა შევცვალოთ წილადის ხაზით, მივიღებთ -6 -6xy შეფარდებული -4x-თან. მინუსი მინუსი გააბათილებს და პლუსი იქნება, წინ პლუს ნიშანს არ ვწერთ, 6 და 4 ორზე რო შევკვეცოთ, ზემოთ 3 დაგვრჩება, ქვემოთ 2, x x შეკვეცავს, დაგვრჩება y. მივიღეთ 3y მეორეთი. და მეოთხე. -10 pq გაყოფილი 6q-ზე. აქაც გაყოფას შევცვლით წილადის ხაზით, მივიღებთ -10 pq შეფარდებული 6q-სთან, მინუსი ნიშანი წინ დავწეროთ, 6 და 10 ორზე შევკვეცოთ, ზემოთ 5 დაგვრჩება, ქვემოთ 3, q q შეკვეცავს, დაგვრჩება p. მივიღეთ -5p მესამეთი.